ფილმა მოგვიმზა და ბავშვებთან არის დაკავშირებული ბემგონია. კი ბატონო, ჩვენ უნდა ვნახოთ როგორ ხატავენ ჩვენი პატარა ბავშვები. სიამოვნებით უყურებთ ამ სიუჟეტს. ტურისტებზე ვაკეთებდი მასტერ კლასებს და მე ვიფიქრე რატომ დავუშვათ არ ჩაუტარო ქართველებს იმდენად ნიჭიერი და საინტერესო ბავშვები და თაობა ყავს მიდგომა ცოტა განსხვავებული გვაქვს იმიტომ რომ მასტერ კლასი მიზნად ისახავს ჩემი გამოცდილების რაც მე დამიგროვდა 50 წლის განმავლობაში სამხატვრო აკადემიაში სამხატვრო სკოლაში ჩემს სტუდიაში იმ გამოცდილებას უზიარებ და ფაქტიურად ვცდილობ მთლიანად მივცე ბავშვებს და ამიტომაც ძალიან სწრაფად ითვისებენ და ქმნიან ძალიან საინტერესო ნამუშევრებს. ამჯერად მე შევარჩიე 8 ბავშვი, მათ შორის არის ერთი უკრაინელი, ერთი გერმანელი, დანარჩენი 6 ქართველი ბავშვები ჩემი მოსწავლეები არიან. ფიქრობ ძალიან საინტერესოდ წარმოადგენთ, რამოდენიმე მხატვარი იყო უკვე შემოსული და შეფასება დადებითია და აქედან გამომდინარე გადააწყდა ამ ბავშვებისთვის საქართველოს მხატვართა კავშირს გადაეცა სერტიფიკატები. ექვსი შვიდი წელს ვიყავი, როდესაც მივედი სამხატვრო აკადემიაში. შემდეგ პატარა პაუზა მქონდა და 2 წელია რაც ბატონ დავითთან დავიწყე ხატვის შესწავლა. ჩემი 14 ნამუშევარია წარმოდგენილი და ყველაზე გამორჩეულად ეს ნახატი მომწონს, სპირიტი. ბუნებაში ვიყავი გასული, სადაც ზუსტად აი ესეთი ნახატი დავინახე. იმედი მაქვს რომ ისიამოვნებ დღევანდელ დღეს.